Ჯალა კეტაშვილი კონტროლის პალატის გადაწყვეტილება საერთაშორისო ორგანიზაციებთან და დიპლომატიურ კორპუსთან დაასაჩივროს. მონიტორინგის სამსახურმა საქველმოქმედო ორგანიზაცია ქართული ფეხბურთის კომანდისა და კომაკი ორი საბანკო ანგარიშებს ყადაღა დაადო. ყოფილი ფეხბურთელი და ფონდის დამფუძნებელი აცხადებს, რომ მის ფონდს ფონდ კომართან, რომელსაც იამეტრებელი ხელმძღვანელობს, არანაირი კავშირი არ აქვს. მისივე თქმით, კომაკი ორის და ქართული ფეხბურთის კომანდის ანგარიშებზე არანაირი თანხის გადარიცხვა არ მომხდარა. ჯალა კეტაშვილის თქმით, მან ქართული ფეხბურთის კომაკი ვეტერანი და მოქმედი ფეხბურთი ფეხბურთელების დასახმარებლად შექმნა. მონიტორინგის სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში კი ნათქვამია, რომ კეტაშვილის ფონდები ასოცირდება ფონდ კომართან, რომელიც პარტია ქართულ ოცნებასთანაა კავშირში. ამ ორგანიზაციების საქმიანობა კი მატერიალური დაინტერესების გზით ამომრჩევლებზე ზემოქმედებას ისახავს მიზნად, რაც კანონსაწინააღმდეგო ქმედებას წარმოადგენს. ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაზე ჩავაყენება საქმის კურსი, თუ იქნება საჭირო პირადად ასე ჩავალ და ვიახლები თავიანთ ოფისებში და ყველას დეტალურად აუხსნი რა გააკეთეს, როგორ გააკეთეს და დანარჩენი იმათი გადასაწყვეტია და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მწვავე შედეგები მოყვება ამას.